Ukrainis საზღვრებთან გრძელდება როგორც რუსეთის სამხედრო ძალის, ასევე სამხედრო ტექნიკის მობილიზება მშვიდობის შესანარჩუნებლად და ესკალაციის თავიდან ასაცილებლად დიპლომატიურ პროცესებში ჩართული არიან ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთ ევროპის ქვეყნები. 30 დეკემბერს მორიგი სატელეფონო საუბარი შედგა რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებს შორის. სატელეფონო საუბარს წინ უსწრებდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული შეთანხმების დოკუმენტის პროექტი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ნატოსთან. რუსეთის ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ნატომ არ დაუშვან აღმოსავლეთით ნატოს შემდგომი გაფართოება და გაძლიერება. უკვე 9 და 10 იანვარს რუსეთ-ამერიკის მოლაპარაკება გაიმართება ჟენევაში, 12 იანვარს ჩატარდება ნატო-რუსეთის საბჭოს სხდომა და 13 იანვარს ჩანიშნულია დისკუსია ეუთოში. რუსეთის სამხედრო ძალების მობილიზება უკრაინის საზღვართან პუტინის შეთანხმების დოკუმენტის პროექტში ჩაწერილი საყურადღებო პუნქტები და 9-10 იანვრისთვის ჟენევაში ჩანიშნული მოლაპარაკებები ამ თემებზე ვისაუბრებთ გიორგი გობრონიძესთან ერთად. ის საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტია. გიორგი, უკვე ხაზზეა როგორც ხედავთ. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, საღამშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ. თემა უნდა დავიწყოთ უახლესი ინფორმაციით. უკრაინის საზღვართან იზრდება რუსეთის სამხედრო ძალისა და ტექნიკის მობილიზება. ყოველ შემთხვევაში ესეთი ინფორმაცია ვრცელდება დღეს 6 იანვრის მონაცემებით. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რა ხდება ახლა ამ წუთას საზღვართან, რა ვითარება და რა ვთქვათ სიახლეები შეინიშნება? Ну, в принципе, расцаз ვაკვირდებით ეს გახლავთ ის მზარდი სამხედრო საფრთხე, რომელიც არსებობს უკრაინის მიმართულებით. კერძოდ ხედავთ, რომ რუსეთის ფედერაციის შეერაღებული ძალები ამ ეტაპზე ახორციელებენ შეტევითი პოზიციების დაკავებას პრინციპში და რუსეთის დასავლეთის სამხედრო ოლქი არის გაძლიერებულ მზადყოფნაზე. უნდა აღინიშნოს, რომ რუსული არმია, რომელიც გახლავთ ტერიტორიული მოწყობის არმია, განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდა ყოველთვის სამხრეთისა და დასავლეთის სამხედრო ოლქებს. სამხრეთის სამხედრო ოლქი გახლავთ პასუხისმგებელი სამხრეთ კავკასიის, მათ შორის და განსაკუთრებით კი საქართველოს მიმართულებაზე, ხოლო დასავლეთის არის ის ძირითადი ძალა, რომელიც პრინციპში ამ ეტაპზე გვევლინება უკრაინის მთავარ ოპონენტად და როდესაც ვასახელებთ ჩვენ სამხედრო საფრთხეებს, ზოგადად და ყველაზე მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ ის, თუ რა შესაძლებლობები არსებობს და არსებობს თუ არა იმის ფიზიკური შესაძლებლობა, რომ სამხედრო აგრესია იქნეს განხორციელებული. დღეს ჩვენ რასაც ვაკვირდებით, მიუხედავად რუსული პოლიტიკური ელიტის განცხადებებისა, რომ არიგეგმება მაგალითად უკრაინაში შეჭრა, არიგეგმება შეტევითი ოპერაციის დაწყება, ხედავთ, რომ არმია ემზადება ამისათვის. პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ ასევე, როგორც საინფორმაციო ველში გარკვეულწილად ნიადაგის მომზადებას, როდესაც საუბარი შეეხება იმას, რომ თითქოს უკრაინული მხარე ემზადება უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებში სამხედრო ოპერაციის ჩასატარებლად, ასევე სხვა ტიპის საინფორმაციო გზავნილებს და რა თქმა უნდა ასევე ვისმენთ რუსეთის პრეზიდენტის განცხადებებს, რომელიც საუბრობს იმასთან დაკავშირებით, თუ რა პირობები შეიძლება იქნას კატალიზატორი რუსეთის მხრიდან გარკვეული გადამჭრელი მოქმედებების. ჩვენ რასაც ხედავთ ამ ეტაპზე პრინციპში რუსეთის ფედერაცია ილოს 1994 წლის შემდეგ არსებული მდგომარეობა დამყარებული საერთაშორისო წესრიგის შეცვალოს, რადგანაც პრინციპში რუსეთი მიიჩნევს, რომ მაშინდელი ასე ვთქვათ მდგომარეობა იყო არაკეთილ საიმედო მისთვის, რადგანაც მას ჰქონდა ეგრეთ წოდებული ზეპირი გარანტიები ნატოსგან და ხშირად საუბრობენ ამაზე რუსი დიპლომატები, რომ მათ ნატოსგან მიიღეს თითქოს და რომ არ მოხდებოდა ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით, მაგრამ ამის შემდეგ მოხდა ბალტიისპირეთის რეგიონის ქვეყნების მიღება, ყოფილი სოციალისტური ბანაკის ქვეყნების მიღება და ხედავენ, რომ ნატო ყობრივად მოიცევს აღმოსავლეთისკენ და ამას რუსეთი აღიქოს სამხედრო საფრთხეს. რეალურად რუსეთის ფედერაცია ამ ეტაპზე ცდილობს მიიღოს ნატოსგან გარანტიები, რომ აღარ მოხდება მისი მეტად შემოსვლა ეგრეთ წოდებული ექსკლუზიური გავლენის ზონაში, რომელზეც ჯერ კიდევ 2009 წელს საუბრობს რუსეთის პრეზიდენტი მაშინდელი ტრიმედევი და გარკვეულწილად ამგვარად უზრუნველყოს ერთი მხრივ საზღვრების დაცულობა ნაკლებად სავარაუდოა, იმიტომ რომ არ გონია ნატოს წევრი რომელიმე ქვეყანა საერთოდ განიხილავდეს რუსეთთან დაპირისპირების სამხედრო სცენარს, არამედ უზრუნველყოს ერთპიროვნული ჰეგემონია პოსტსაბჭოთა რეგიონში თავიდან ბოლომდე, რომელსაც მოსკოვი არაერთი განცხადების საფუძველზე შეგვიძლია ეს ვთქვათ აღიქვას ჯერ კიდევ თავისი არაუბრალოდ ექსკლუზიური გავლენის სფერო და არამედ აღიქვას ერთგვარ ყოფილ ტერიტორია.
ჩერჩი გამომდინარე იქიდან რომ სწორედ საბჭოთა კავშირის დაშლაა წარმოდგენილი რუსული პოლიტიკური ესტაბლიშმენტის თვალში როგორც მაგალითად მეოცე საუკუნის უდიდესი გეოპოლიტიკური კატასტროფა რაც ნუ ლოგიკურია მოსკვა ცენტრული პოზიციიდან გამომდინარე იქიდან რომ პრაქტიკულად ამგვარად მოსკოვის გავლენა საერთაშორისო ასპარეზზე ისევე როგორც მისი ძალა და ისევე როგორც შესაძლებლობები მთლიანად მოცემული სახელმწიფოსი ნიშნულოვნად შემცირდა აქედან გამომდინარე თქვენ ამ მიმართულებით აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა უფრო ვრცლად მიმოვიხილოთ კონკრეტულად ეს საკითხი თუმცა ასევე საინტერესოა აი ბოლო თვეების განმავლობაში მზარდი სამხედრო მობილიზების პარალელურად ექსპერტების თუ ექსპერტების მოლოდინი იყო ასევე კონკრეტულად ფართო მასშტაბიან აგრესიაზე შეჭრაზე უკრაინის ტერიტორიაზე თუმცა ეს მოცემულობა არ დამდგარა ამ მომენტისთვის როგორ ფიქრობთ პუტინი ამ შემთხვევაში სანქციების შეშმა შეაკავა რამდენად შეიძლებოდა ყოფილიყო ფინანსური თუ ეკონომიკური სახის სანქციები შემაკავებელი ფაქტორი ამ შემთხვევაში ჩვენ რასაც ხედავთ რუსეთის ფედერაცია წარმოადგენს თავის პირობები უპირველეს ყოვლისა რა უნდა იყოს პირობები რომელიც რუსეთის და დასავლეთ შორის ურთიერთობას განმუხტავს იმიტომ რომ უკრაინასთან აი ამ დაპირისპირებასაც რუსეთის ფედერაცია განიხილავს მთლიანობაში მის კონფრონტაციას დასავლეთთან ხომ იმიტომ რომ აკმულია რუსულ უკრაინული დაპირისპირება რუსული ისევე როგორც 2008 წელს ქართულ-რუსული დაპირისპირება უპირველეს ყოვლისა მოსკოვისა და დასავლეთის დაპირისპირებად და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ დღეს რუსეთის ფედერაცია ცდილობს უდმივი სამხედრო საფრთხის ქვეშ ამყოფოს უკრაინა გამომდინარე იქიდან რომ ამგვარად შეძლოს დასავლეთის დაყოლება იმ პირობებს რომელიც მან წარმოაღენა რა ქერება სანქციებს რა თქმა უნდა მას აქვს თავისი მნიშვნელოვანი როლი მაგრამ საუბარი იმაზე რომ რუსეთის ფედერაცია შეაშინა სანქციებმა ამ ეტაპზე მე მგონია რომ არ იქნება ასე ვთქვათ თლად დასაკუთებული გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ უნდა შევხედოთ თუნდაც სარგებლიანობის პრინციპიდან გამომდინარე რას იღებს რუსეთი უკრაინის ასე ვთქვათ უკრაინაში ინტერვენციით და გადაწონის თუ არა სანქციები იმ სარგებელს რომელსაც მოსკოვი თავისი აზრით მიიღებს უკრაინაში ინტერვენციით ამ შემთხვევაში მე მგონია რომ უფრო მეტად საუბარი შეეხება ასე ვთქვათ ძალისმიერი არგუმენტების მოშველიებას დასავლეთთან მოლაპარაკებების პროცესში და აქედან გამომდინარე რუსეთის ფედერაცია ერთი მხრივ აჩვენებს ძალას და აჩვენებს მზადყოფნას რომ დაიცვა საკუთარი ინტერესები შეიარაღებული ძალების გამოყენებით მეორე მხრივ კი დასავლეთ სავაზობს პირობებს რა უნდა მოხდეს რომ რუსეთმა ეს არ გააკეთოს დიახ გიორგი აუცილებელი ასე ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე რაც შეეხება ჯო ბაიდენსა და პუტინის საუბრებს შორის ვთქვათ რისი მანიშნებელია რამდენად აქვს პუტინს შანსი იმისა რომ ნატოსგან და დასავლეთისგან მიიღო რაიმე საქმის ოფიციალურ შეთანხმება იმ შეთანხმებაზე ჩვენ საუბრობდით რაც შეეხება ნატოს გაფართოებას ამ შემთხვევაში და უკვე საომარ პერსპექტივაში საქართველოსა და უკრაინის მიღებას ალიანსში თუ არის რაიმე ტიპის თქვათ მოლოდინები რომ რაიმე ტიპის თქვათ ფურცელზე დაწერილი თქვათ დეკლარირებული შეთანხმება მიიღოს პუტინმა დასავლეთისგან ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ რა პროგნოზები გექნებათ გონი ამაზე საუბარი ერთი მხრივ ნაადრევია გამომდინარე იქიდან რომ ესე გადაჭრის თქმა ყველაფრის არის რთული საერთაშორისო ურთიერთობები საერთაშორისო ურთიერთობები არ არის ზუსტი მეცნიერება და სამწუხარო ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ რაღაცა ეგრეთ წოდებული ექსპერიმენტზე დაფუძნებული ცოდნი საფუძველზე ვიმსჯელოთ ხო ანუ ჩვენ უნდა შევხედოთ უპირველეს ყოვლისა რუსული ქცევის მოდელს და რუსული ქცევის მოდელი ძირითადად ეს მაინც არის შეტევით რეალისტური ქცევის მოდელი რაც გულისხმობს იმას რომ მოსკოვი ცდილობს ერთი მხრივ მოახდინოს ძალების მაქსიმალიზაცია დაინტერესების მიმართულებაზე, თუმცა აღნიშნული მოქმედებები, როგორც წესი, არის ეფექტური მოკლევადიან პერსპექტივაში და იშვიათად საშუალოვადიან პერსპექტივაში. როგორ იქნება ამ მოქმედების გრძელვადიანი ეფექტი? ამაზე საუბარი ჯერ ნაადრევია, თუმცა შესაძლებელია, რომ საერთოდ აღნიშნული მოქმედება აღმოჩნდეს, ასე ვთქვათ, საერთო საპირისპირო შედეგების მომტანის გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უნდა შევხედოთ პროცესს ორივე მხრიდან. კი, ერთ მხარეს არის რუსული ზეწოლა უკრაინაზე, მაგრამ მეორე მხარეს ასევე არის ნატო, რომელსაც აქვს თავისი ინტერესები და უეცრად რუსეთის ფედერაცია ეუბნება ნატოს რომ მე აი შენ სამხედრო ძალებით გაშინებ და დღეს შენ მიიღებ ჩემს პირობებს სწორედ იმიტომ რომ მე მაქვს სამხედრო არგუმენტი მაჩი როდესაც თუნდაც იგივე სამხედრო თვალსაზრისით ასიმეტრია ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციასა და რუსეთის ფედერაციას შორის არის აშკარა ელემენტარულად აი სამხედრო ბიუჯეტის შედარების დონეზე ცოცხალი ძალის მოცულობის დონეზე ძალის მულტიპლიკატორების დონეზე ანუ რუსეთის ფედერაციას დღეს არ შესწევს იმის უნარი რომ მან გაუწიო ჩრდილოატლანტიკური ალიანს
სამხედრო წინააღმდეგობა, შესაბამისად რუსეთის ფედერაცია ამ შემთხვევაში სამხედრო თვალსაზრისით გვევლინება როგორც შედარებით სუსტი აქტორი, მეორე მხრივ კი რა თქმა უნდა არსებობს ნატოს ინტერესების, ნატოს პოლიტიკური დღესასრულის და ისიც თუ რამდენად მიიღებს რუსეთისგან ულტიმატუმი დენის საუბარს ზოგადად დასავლეთი. ამ შემთხვევაში თამაშობს ალბათ როლს რამოდენიმე ფაქტორი. პირველი რომ რა თქმა უნდა დასავლეთი შეეცდება პრინციპული პოზიციის დაკავებას და არ დათმობს თავის ინტერესებს. ახლა საუბარი იმაზე რომ ხვალდა ზეგ საქართველოს ან უკრაინას ნატოში მიიღებენ, ასევე ნაადრევია ჩვენ დიახ მივიღეთ საერთაშორისო დაპირება 2008 წლის ბუქარესტის სამიზე რომ გავხდებოდით ნატოს წევრები, მაგრამ იმავდროულად ჩვენ შემდგომში უკვე თვითონ სახელმწიფოსაც ბევრი წი არაფერი გამიკეთებია იმისთვის, რომ ჩვენ გავხდარიყავით ნატოს წევრები. რას გულისხმობ ამაში, ხომ? უპირველეს ყოვლისა, დემოკრატიულ ტრანზიციას, სტაბილურ ეკონომიკურ განვითარებას, პოლიტიკური სტაბილურობის მაღალი ხარისხის მიღწევას, სამშვიდობო პროცესის წარმართვას წარმატებით, ჩვენ ბევრი გამოწვევის ქვეშ ვართ, რაც დასავლეთში ბევრ ქვეყანას აფიქრებინებს, რომ ჩვენ არ ვართ ამ ეტაპზე მზადყოთ ნატოს წევრი სახელმწიფო და რა თქმა უნდა ხვალდა ეს უახლოეს პერსპექტივაში ეს არც განიხილება. შესაბამისად, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი დასავლეთის პოზიციასთან დაკავშირებით იქნება იცის თუ როგორ პოზიციას დავიკავებთ, ჩვენ რა მდგომარეობაში ვიქნებით, ჩვენ და რამდენად ვიქნებით დასავლეთისთვის სანდო და საინტერესო პარტნიორი იმისთვის, რომ მას უღირსეს თუნდაც კომუნიკაციის აი ამ ეპიზოდში რუსეთის ფედერაციასთან დაპირისპირება ან გარკვეული ასე ვთქვათ თავისი ძალისმიერი არგუმენტების მოშველიება. ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ შეიარაღებული ძალების ჩართულობას ან რაიმე ფორმით სამხედრო ძალის დემონსტრირებას, თუმცა დასავლეთს გააჩნია სხვა ბევრი ბერკეტი, რითიც შეუძლია მან რუსეთზე მოახდინოს ზემოქმედება, თუმცაც უკრაინის უსაფრთხოების მყარი გარანტიების მისცემა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ და უკრაინელები ამ შემთხვევაში რა პოზიციას ვიკავებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პოზიციის ფონზე უკვე რა თქმა უნდა დასავლეთის მზაობა იქნება განსაზღვრელი, თუ როგორ წარიმართება პროცესები მთლიანობაში. ზუსტი პასუხის გასება იმაზე, დაიდება თუ არა რაიმე ხელშეკრულება, არის ძალიან რთული. მაგალითად, თუ კი რუსეთი დაარწმუნებს და ჩვენი პოზიციაც იქნება მსგავსი, რომ აი არ უნდა არც საქართველოს და არც უკრაინას, იმიტომ რომ თუ დააკვირდებით მოსკოვის დიპლომატია ყოველთვის არის აი ამ ნარატივზე აგებული, რომ დასავლეთი ძალით მიატრევს თბილისსა და კიევს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში, რომ თითქოს ჩვენ რაღაც არ გვინდა და მიგვათხრევენ ძალით. და თუ აი ამის ნათელი ილუსტრირება შეძლებს მოსკოვი, რა თქმა უნდა შეიძლება ვიფიქროთ იმაზეც, რომ ის გარკვეულ წარმატებას მიაღწევს. მაგრამ თუ ჩვენი პოზიციები იქნება პრინციპული და აი აქ უკვე ბევრი რამეა დამოკიდებული ქართული დიპლომატიის პროაქტიულობაზე და ქართული პოლიტიკური ელიტის ასე ვთქვათ მაღალ პასუხისმგებლობაზე. ბევრი რამეა დამოკიდებული, ამ შემთხვევაში იქნება განსხვავებული პოზიცია დასავლეთის. და ასევე გაგრძელდება ერთგვარად პროცესები 9-10 იანვრის ფარგლებში ჟენევაში დაგეგმილი მოლაპარაკებების ფორმატში. გიორგი, პირველი კითხვის ფარგლებში დაიწყეთ ერთგვარად საუბარი და შეგვიძლია უფრო ცლად მიმოვიხილოთ ამ მოცემულობისთვის და საერთო სურათის გათვალისწინებით საბოლოო ჯამში რისი მიღწევა სურს რუსეთს კონკრეტულად ამ ნაბიჯებით. Ну, როგორც უკვე აღნიშნეთ, რეალურად რუსეთი არის უკმაყოფილო იმ სტატუს-კვოთი, რომელიც დადგა, ის თulis რომ მოატყუა მას ნატომ, როდესაც 94 წელს თითქოს მისცა ზეპირი დაპირება, რომ არ მოხდებოდა ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით, ზოგადად რუსეთის ფედერაციას ახასიათებს ერთგვარი ეს კოალიციათა кошმარი, მას არ სურს დასავლური ინსტიტუტების და კოალიციების გამოჩენა მის ახლო საზღვარგარეთში, როგორც თვითონ უწოდებენ ხოლმე, იმიტომ რომ მთლიანობაში დავაკვირდებით, ეს არის ერთგვარი კონსტანტა, რომელიც ჰქონდა საბჭოთა კავშირსაც, რომელიც ჰქონდა რუსეთის იმპერიასაც, რომელიც აქვს დღეს რუსეთის ფედერაციას. ალბათ ეს არის რაღაც საერთო ხერხემალი რუსული საგარეო პოლიტიკის, მას არ სურს უახლოეს სივრცეში ასე ვთქვათ იხილოს და ჯგუფები და ინსტიტუტები, გამოდინარე იქიდან, რომ ამაში ხედავს საფრთხეს და საფრთხეს ხედავს რატომ? ხო ხარ, ოფიციალურად რუსეთი საუბრობს, რომ საფრთხეს ხედავს სამხედრო თვალსაზრისით, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ასიმეტრია არის ცალსახა ნატოსა და რუსეთ შორის, აქ საუბარი იმაზე, რომ ნატო და რუსეთი და რომელი მოერევა, არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და აზრსმოკლებული. საქმე იმაშია, რომ რეალურად რუსეთს აშინებს შემდეგი: თუ კი თავის უახლოეს ორბიტაზე, პოსტსაბჭოთა რეგიონში იგი დაკარგავს გავლენას, თუ კი მოხდება პოსტსაბჭოთა რესპუბლიკების ვესტერნიზაცია იმ თვალსაზრისით, რომ ისინი გახდებიან უფრო დემოკრატიულნი და ამგვარად შეძლებენ განვითარების წარმატებული მაგალითის შექმნას, ხო მაშინ უკვე თავისთავად ცხადია ის მტკიცება, რომ დასავლეთი ვერ სთავაზობს განვითარების პოზიტიურ დღისწესრიგს პოსტსაბჭოთა რეგიონს, რომლის ცენტრიც უნდა იყოს მოსკოვი, არის ერთი მხრივ აზრსმოკლებული და მეორე მხრივ თვითონ რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტს ექმნება
გარკვეული პრობლემები ქვეყნის შიგნით იმ თვალსაზრისით, რომ აი საქართველომ თუ შეძლო მაგალითად წარმატებული დემოკრატიული განვითარების გზით კარგი ქვეყნის აშენება, თუ შეძლო ეს უკრაინამ, თუ შეძლო პირობითად სომხეთმა ან აზერბაიჯანმა, რატო არ შეგვიძლია ჩვენ? ანუ რა გამოდის, რომ მართლობისა და პოლიტიკის კეთების სტილი, რომელიც მოსკოვში დღეს არის მიღებული, გამოდის, რომ არის არაეფექტური. ხომ შესაბამისად აი ეს არაეფექტურობის კიდე უფრო მეტი წარმოჩინება მოხდება და ამგვარად შეიძლება თვითონ რუსეთის შიგნით პოლიტიკურ ძრებს დაედო საფუძვლები. ამიტომ ეშინია პირველ რიგში რუსეთს დასავლური კოალიციების და არა იმიტომ, რომ ვიღაცას ჯერა, რომ მაგალითად ნატოს წევრი სახელმწიფოები პირობითად ესპანეთი და პორტუგალია მაგალითად რუსეთთან საომრად მოემზადებიან და აი ეს ნატოს გაფართოება იქნება აუცილებლად სამხედრო აგრესიის მომასწავებელი რუსეთის წინააღმდეგ. ეს ერთი მომენტი. შესაბამისად რუსეთი ცდილობს ამ შემთხვევაში შეაკავოს დასავლეთის შემოღწევა და შეღწევადობა როგორც სამხრეთ კავკასიის რეგიონში, ისე აღმოსავლეთ ევროპის მიმართულებით, უკრაინისა და მოლდოვის მიმართულებით. რუსეთი და ჩინეთი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან, იგივე ცენტრალური აზიის რეგიონში, ამერიკის შეერთებული შტატების შესავიწროებლად, თუნდაც იგივე გავიხსენოთ მანასის ბაზასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ კოლაბორაცია, როდესაც აიძულეს ამერიკის შეერთებული შტატები ყირგიზეთში მდებარე სამხედრო ბაზა დაეხურა, რომელიც ემსახურებოდა ISAF-ის მისიის მებრძოლებს და უწევდა ლოჯისტიკურ მომსახურებას მათ, ხომ? ანუ პრაქტიკულად რუსეთი დაკავებულია ამ რეგიონებიდან დასავლეთის გამოდევნით და შესაბამისად ამგვარად თulis რომ შეძლებს იგი თვითონ ჩამოყალიბდეს როგორც ერთპიროვნული ჰეგემონი და იქცეს ძირითად განსაზღვრელად ამ რეგიონის გათვალისწინებით დასავლეთისთვის თანამედროვე უსაფრთხოების დღესასწრებისა. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ გიორგი გობრონიძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობის ექსპერტია.